მოგესალმებით, მეგობრებო. საქართველოში პირველად შეიძინეთ საშიში თემატიკის ნივთები და სათამაშოების სახლიდან გაუსვლელად. ნიღბები, სისხლის კაფსულები, საყვარელი პერსონაჟების სტიკერები და სხვა. თბილისის მასშტაბით კურიერი პროდუქციას პირდაპირ სახლში მოგართმევთ. შესაძლებელია ქალაქ გარეთ გაგზავნაც, ნებისმიერ რაიონში, ქალაქსა თუ სოფელში. შესაკვეთად მომწერეთ Facebook ან Instagram გვერდზე. და ვარჯიშობ, ძალიან ადრე მიღვიძება ხოლმე. შემდეგ ხელპირს ვიბან და კბილებს ვიხეხავ, როგორც ჩვეულებრივ. მოგვიანებით საუზმობ, საუზმე ცოტა ხმამაღალი ნათქვამია, ლობიოს მივირთმევ. ადრე არ მიყვარდა, მაგრამ ეხლა უკვე სხვა გზა აღარ მაქვს. მშობლები მეუბნებოდნენ, რომ ბოსნეული სასარგებლოა. ახლა მეცეგრე ვფიქრობ, წუხარ, რომ ნატურალურის მოძიება უკვე ძალიან რთულია. შუადღით წიგნებს კითხულობ, ბევრს კითხულობ, ძალიან ბევრი წიგნი მაქვს, დამოუკიდებლად ვსწავლობ. დედა ამბობდა, რომ კარგი მასწავლებლის მოძიება საკმაოდ რთულია, მით უმეტეს ახლა. საღამოს გასეირნებად შეიძლება. ჩვენ დიდი ტერასა გვაქვს, ზოგჯერ სახურავზეც გავდივარ. აქ კარგია, სუფთა ჰაერი. ზამთარში კი რა თქმა უნდა ძირითად დროს შინ ვატარებ. მე არასდროს გავდივარ გარეთ. ოდესმე ალბათ ეს ყველაფერი დასრულდება და გარეთ გასვლა მომიწევს. თავიდან საჭმელია მოიწურება. ეს კონსერვები ალბათ ერთი წელი მეყოფა. მამამ ესე თქვა, ამიტომ ბევრს არ ვჭამ. ვსოგავ, ალბათ დღეში ერთი ქილა. წყლის შეგროვებაც ვისწავლე. კიდევ კარგი წვიმა იშვიათი მოვლენა არაა ჩვენ ქალაქში. სახურავზე სეირნობ, მხოლოდ კონსერვებს ჩემს უგაქიშდი. სადეყურებიან შენ მშობლები, კითხავ თქვენ. ისინი მთელი დღე მემიყურებენ, დაბლიდან ქუჩაში არიან, მაგრამ მათთან არასდროს ჩავდივარ. ასე მითხრა დედა, როგორ ძალიანაც არ უნდა მინდოდეს. არ გახვიდე გარეთ, მხოლოდ როცა აუცილებელი იქნება. ვერ წარმოვიდგენდი, რომ დედა ჩემისგან მსგავსი ტყუებს ოდესმე გავიგონებდი. არ მჯეროდა, რომ ეს ოდესმე მოხდებოდა. ჩემი ქალაქი ძალიან შეიცვალა. აი ახლა კი უკვე მარტო ვარ. ვსივარ მეშვიდე სართულზე, ჩემ ოთახში და ვიმალები გარე სამყაროსგან. დაახლოებით ხუთი თვეა დაკონსერვებულ საჭმელს მივირთმევ. კიდევ კარგი დედამ ვიტამინები მოიმარაგა, ჯერჯერობით მარაგი მაქვს. ძალიან მენადრება ჩვეულებრივი საკვები. ტორტის ნაჭრისთვის ნებისმიერ ფულს გადავიხდიდი, რომ კონდეს. თავიდან ღამით ძალიან მეშინოდა, ძალიან რთული იყო დაძინება მათ ხმებზე. შემდეგ კი უკვე მეშინოდა, რომ ვიღაც ფანჯარაში დამინახავდა, ან უბრალოდ სინათლეს მოკრავდა თვალს. კითხავთ, როგორ ცხოვრობს ამთარში პატარა რკინის ძველი ხუმელი. მამა მააწყო. შეშა ჩემ სართულზე ჯერჯერობით საკმარისია. მეზობლის სახლებიდან გამომაქვს კამები, მაგიდები. ღამით სითბოსთან ახლოს მძინავს, ძალიან ცივა ხოლმე. ყველაფერი კარგად მიდიოდა, როდესაც შევამჩნიე, რომ საკვები თითქმის აღარ დამჭა. 12 ქილა კონსერვი, ლობიო და ადამი. მამამ ეს ყველაფერი ჩვენთან ახლოს მდებარე სუპერმარკეტიდან მოიტანა. ის ადგილი უნდა შევამოწმო.
სახურავიდან გარეთ გავიხედე. გარეთ არავინაა, მთელი ზამთარი არავინ დამინახავს. ისინი თითქოს გაქრნენ. უკვე დიდი ხანი ვფიქრობ გარეთ როგორ გავიდე. კიდევ კარგი ჩემ ქალაქს ხუთი თითივით ვიცნობ. მაღაზია ახლოსაა, სულ რაღაც 600 მეტრში. სადება ჯერ კიდევ გამთენი ისას დავიწყე. ხელებზე და ფეხებზე სქელი გაზეთები დავიხვიე, როგორც ფილმებში ხდება ხოლმე. მამის ჩაქუჩი ავიღე. თავს ცოტა უხერხულად ვგრძნობდი, სამაგიეროდ დაცულად. სუკჩანთით ბევრი პროდუქტის ამოღებას ვერ შევძლებ, მაგრამ რამდენიმე კვირის მარაგს მაინც შევავსებ. სართულის კარი გავაღე, სრული სიჩუმე იყო. პირველად დიდი ხნის შემდეგ გარეთ უნდა გავსულიყავი, ძალიან ნერვიულობდი. ელექტროენერგია უკვე დიდი ხანია გათიშულია, ამიტომ გარებები თავისით არ იკეტება. მამამ კი ისინი თვითონ გაამაგრა. გავაღე და კარის შეღება ვცადე, თუმცა არ გამომივიდა, რადგან კარიდან აწყვებოდა რაღაც და ხელს უშლიდა. ის ერთ-ერთი მათგანი იყო. გაუძლეულად იწვა და პირდაპირ მემომჩერებოდა, არეკანებოდა. ფეხი გაუკავი და მთელი ძალით მივაწექი. ეზოში არავინ იყო, მხოლოდ გვამები ეყარა თოვლში. საწავიდნენ წარმოდგენა არ მაქვს, ზამთრის დადგომისთანავე გაუჩინარდნენ. ძალიან მეშინოდა, ფრთხილად მივუახლოვდი სუპერმარკეტს. შიგნით შევედი, ცდილობდი არ მეხმაურა. შიგნით ბნელოდა, ირგვლივ მიმოვიხედე. კულინარია, ძვენები, ერთჯერადები, თაროები უკვე დიდი ხანია ცარიელი იყო. მალე კარი შევამჩნიე, რომელიც საწყობისკენ მიდიოდა. იქ უფრო მეტი შანსი მქონდა რაიმე მეპოვნა. ის რკინის ნამდვრევით იყო დამაგრებული. გავჩუმდი და სმენა დავძაბე. შიგნით არაფრის ხმა არ ისმოდა. კარი შევაღე და თაროები დავინახე. თაროებზე ყუთები ელაგა, ბევრი ყუთი. რატომ არ გაიტანეს ეს ყველაფერი არ მისმის? ვცდილობდი რაც შეიძლება სწრაფად გამოვსო ჩანთა. კონსერვირებული ხილი, ხორცი, ტკბილეული. ვარგისიანობის ვადას არც კი ვამოწმებდი. ფეხები მიკანკლებდა და მინდოდა რაც შეიძლება სწრაფად წავსულიყავი სახლში. უცრად ფეხზე ვიღაც მწვდა, ხელით რკინის საყრდენს ჩავეჭიდე და ყველაფერი ჩამოიშალა. მისი თავი კი პატარა ნაწილებად დაიფლითა. აი რატომ იყო დაკეტილი ეს საწყობი, აქ ერთ-ერთი მათგანი იყო. ჩანთა ავიღე და სახლისაკენ გავიქეცი. ჩემ კართან ვიღაც იდგა. იმას ვიცნობ, ეს მამა ჩემია. ეს მამა ჩემი იყო. ის კართან იდგა. მას ის სურჩანთა ეკეთა, რომლითაც იმღეს წავიდა. ყველაფერი სამი თვის წინ დაიწყო. სახლში ვიყავით, როდესაც კარზე კაკუნის ხმა გავიგონეთ. კარი გავახე. იქ კი დედა იდგა შეშინებული სახით. სახლში შემოვარდა და კარი გადაკეტა. რა მოხდა? ორი უცნაური ადამიანი მომზდევდა. ერთ-ერთი მათგანი სისხლში იყო ამოსვლილი, ასაღებავში არ ვიცი. პოლიცია უნდა გამოვიძახოთ. ხალხი ამ ბოლო დროს უგაგიჟდა. ამ დროს გარეთ ავტომობილების შეჯახების ხმა გავიგონეთ. ყველანი ფანჯარასთან მივარდით და გარეთ გავიხედეთ. ქუჩაში რაღაც უცნაური ხდებოდა. შემდეგი ორი დღე გარეთ არ გავსულვართ.
Телевизорში სულ უფრო და უფრო მეტ ინფორმაციას ვისმენდით გადარეულ ხალხზე. რომლებიც ხვებს მიხდებდნენ შესაჭმელად. ამბობენ, რომ ეს ახალი დაავადებაა, რომელიც ინდოეთში წარმოიშვა. ხალხს სახლში ჯდომისკენ მოუწოდებდნენ, მაგრამ პროდუქტები მთავრდებოდა. და ჩვენმა მეზობლებმა გარეთ გასვლა დაიწყეს. ბევრი მათგანი სახლში აღარც დაბრუნებულა. ამბობდნენ, რომ უნდა უფრთხილდეთ დაავადებულის კბენასო. ხალხი პირდაპირ ქუჩაში კვდებოდა. საღამოს ცია ლევანი გვესტუმრა. ის და მამა დიდხანს განიხილავდნენ რაღაცა სამზარეულოში. მეორე დღეს კი სადღაც წავიდნენ. ისინი ორ საათში დაბრუნდნენ. კონსერვირებული საკვები მოიტანეს. უფროსები ასე რამდენჯერმე გავიდნენ. მამამ თქვა, რომ პროდუქტი რამდენიმე თვე უნდა ყვეოს. ერთ კვირაში სულ უფრო და უფრო ხშირად თიშავდნენ ელექტროენერგიას, შემდეგ წყალს. პროდუქტი ბევრი ჰქონდა, მათ ბევრი საკვების მოტანა შეძლეს. შემდეგ ცია ლევანი სადღაც წავიდა და აღარ დაბრუნებულა. მამა მისაძებნელად წავიდა, დაქვირდა, რომ მხოლოდ კორპუსის გარშემო მოძებნიდა და შორს არსად წავიდოდა. დედას არ უნდოდა მისი გაშვება, მაგრამ მან თავისი არ დაიშალა, ის დილით გავიდა. მთელი დღე ფანჯარაში მიყურებოდით, ზოგჯერ აივანზე გავდიოდით, მაგრამ სამწუხაროდ გარეთ არავინ ჩანდა. ტელევიზია აღარ იყო, არავინ არაფერი არ იცოდა. რატომ არ გვაკითხავდნენ სამხედროები და ქალაქის ევაკუაციას არ ახდენდნენ, ეს გაურკვეველია. შესაძლოა უკვე სამხედროებიც აღარ არსებობენ და სულ მარტოები დაურჩით. უკვე ორი დღე გავიდა. დედა ხამხამობით ტიროდა, მაგრამ ამას მე არ მაჩვენებდა. ის მაფრთხილებდა, რომ არსად გავსულიყავი აუცილებლობის გარეშე. ანახა სადრა გვედო. ეს ყველაფერი ძალიან მანერვიულებდა. თითქოს მომზადებდა იმისთვის, რომ მარტო დავრჩებოდი. შემდეგ ის ცუდად გახდა. ამბობდა, რომ ამ სიტუაციაში ვერ შეძლებს დაავადებასთან გამკლავებას და თუ სახლში დარჩებოდა, ის საფრთხეს შემიქმნიდა. დედამ იცოდა, რომ კუდრები ცოცხლებიან და ეს ძალიან სახიფათო იქნებოდა. ბოლო დღეები სულ იწვა და ვერ დგებოდა. დილით კი საწოლში აღარ დამხვდა. ის წავიდა, როგორ შეძლო საწოლიდან ადგომა არ ვიცი. ვერც კი შევამჩნიე ისე აღმოჩნდი გარეთ, დედას ქიშივით ვეძახდი, ჩემ ყვირილზე კი მკვდრები გამოჩნდნენ. უეცრად გომს მოვიგე, ახლა დასრულდება ჩემი სიცოცხლე და რაც მშობლებმა გააკეთეს, ჩემ გამოამაო იქნება. ისევ სადარბაზოში შევარდი, სახლში ავედი და ტირილი დავიწყე. ჯერ მამა დავკარგე, ახლა დედა, ალბათ ახლა ისიც იქ არის, სხვა გვამებთან ერთად. ახლა მამა ჩემ წინ იდგა, მაგრამ როგორ მოვიდა ის უკან და როგორ გააღო კარი. გამოდის, რომ მთელი ეს დრო ის აქ იყო, სახლში, სადარბაზოში. ნელ-ნელა უკან დავიხიე. რა ცოდესღაც მამა ჩემი იყო, ახლა ჩემგან სულ რამდენიმე მეტრში იდგა და მგონი ვეღარაფერს ხედავდა. მას თავისებით ჰქონდა წამოწეული, თითქოს ცდილობდა რაღაც ეყნოსა. საავარიო გასასვლელთან მივარდი და გადავწყვიტე მისი ყურადღება სხვა რამეზე გადამეტანა. შუშის ნამტვრევი ვისროლი დერეფნის მეორე მხარეს. ხმაურით გადყდა და ის მისკენ წავიდა. ოთახში ფრთხილად შევედი და კარი უფრო მყარად დავკეტე. ემოციებით გადავიტვირთე, თავი მისკდებოდა და შიგნიდან რაღაც სიცარიელეს გრძნობდი. სახლში ძალიან ცივოდა.
იმის და მიუხედავად რომ კაცრად მქონდა გადაწყვეტილი დღის ცეცხლი არ დამენთო, მაინც გადავწყვიტე ცოტათი გავთვალიყავი. შემდეგ ვერც კი შევამჩნიე ისე დავხუჭე თვალები და დამეძინა. ხველით გამომეღვიძა, აერი არ მყოფნიდა, ჭერში სულ პამლი იყო, ძლიერი სიცხე ვიგრძენი და მივხვდი რაც ხდებოდა. ჩემი სახლი იძვოდა, ჩემი ციხესიმაგრე, ეს რა ჩავიდინე, ხანძრის ჩაქრობა ვერ შევძელი, ამიტომ ავიღე ყველაფერი რისი წაღებად შევძელი. ჩანთა ტანსაცმელი პატარა ნაჯახი და წყლის ბოთლი და გარეთ გავარდი. დამავიწყდა კიდეც, რომ სადარბაზოში შეიძლებოდა მამაჩებს შეხვედრილიყავი. ნუ უფრო სწორად, რაც მისგან დარჩა, მაგრამ საბედნიეროდ ის არ შემიჩნევია. ეზოში ვიდე კიდევ ხედავდი, როგორ გამოდიოდა ჩემი სახლის ფანჯრებიდან შავი კვამლი. დაიწვა საჭმლისა და ტანსაცმლის მარაგი, წიგნებიც დაიწვა. ახლა კი ახალი სახლის ძებნას უნდა შეუდგე და ყველაფერი თავიდან დავიწყო. იქნებ რომელიმე სხვა ბინაში გადავსახლდე ამავე კორპუსში. ეზოში დაახლოებით 20 წუთი ვიდე კიდევ ფიქრობდი. ბოლოს გადავწყვიტე, რომ ეს ყველაზე ლოგიკური გადაწყვეტილება იყო და უკვე კორპუსისკენ გავემართე, როდესაც უეცრად ავტომობილის ხმა გავიგონე. ვიღაც მოდიოდა ჩემკენ, უეცრად დედა სიტყვები გამახსენდა, რომ უფრო ფრთხილად უნდა ვიყო. ადამიანები, ცოცხლები უფრო საშიშები არიან, ვიდრე მუდრები. იქვე ახლოს დავიმალე. გზაზე მუქი ფერის ავტომობილი გამოჩნდა. ალბათ უცნობებმა კვამლი დაინახეს და დააინტერესოთ რა მოხდა. შემდეგ კი ტრანსპორტიდან ორი მამაკაცი გადმოვიდა. მათ ირგვლივ მიმოიხედეს, შემდეგ კი ჩემ ფანჯარას შეხედეს. რას ფიქრობ? ვფიქრობ, რომ თუ კარს არ დახურავ, ჩვენი ვახშამი გაიქცევა. რა? მათ ხორცი აქვთ, ალბათ რაღაც ცხოველი მოინადირეს, გავიფიქრე მე. კარგი, ადამიანხლავე. როგორც კი საუბარი დაასრულეს, შედარებით ახალგაზრდა კარს მიუახლოვდა, მაგრამ გაღება ვერ მოასწრო, რომ კარი სწრაფად გაიღო და მთელი ძალით სახეში მოხვდა. ავტომობილიდან ახალგაზრდა გამოვარდა და მთელი ძალით მოპირდაპირე მხარეს გაიქცა. მას საუბარი არ შეეძლო, ხელები კი შეკრული ჰქონდა. ის პირდაპირ ჩემკენ მოხვდა. უეცრად სროლის ხმა გაისმა. ბიჭუნა შეჩერდა და სახით ძირს დაეცა, ჩემგან სულ რამდენიმე მეტრის მოშორებით. მათ მოკლეს ის, რატო? იდიოტო, ხომ გითხარი კარი დახურეთქო? არც ისე ბევრი დრო გვაქვს, მიხედე მას, მე კი წავალ და ბინა შევამოწმებ. მათ მოკლეს ეს ბიჭუნა, რომ შემდეგ ეჭამათ, ღმერთო ჩემო. უფროსი მამაკაცი სადარბაზოში შევიდა, მეორე კი ავტომობილთან დარჩა. შემდეგ მან დიდი დანა მოიღო და საქმე შეუდგა. თვალები დავხუჭე, არ მინდოდა ამ ყველაფრის დანახვა. გავიხვიძე, უკვე ბნელოდა, ძალიან ცივოდა, გამოძრავება არ შემეძლო. ავტომობილი ისევ აქ იდგა, აქ დარჩენა თვითმკვლელობა სუდრიდა. სადღაც თავშესაფარი უნდა მიპოვა და გავთვალიყავი. უცნაურია, რომ არც ერთი მათგანი არ მორიგეობდა ღამით. ალბათ ისინი ძალიან დარწმუნებულნი იყვნენ საკუთარ უსაფრთხოებაში. სამალავიდან გამოძვერი და მაღაზიისკენ გავემართე, სადაც ნამყოფი ვიყავი. ჩემ კორპუსში დაბრუნებას მაინც ვაპირებდი. მართალია ჩემი სახლი დაიწვა, მაგრამ არა უშავს სხვას ვიპოვე, თუნდაც იმავე სართულზე. სანამ მაღაზიაში შევიდოდი, ყურთას მენა დავზაბე. სიჩუმეა, შიგნით არავინ არ იყო. ის მკვდარი, რომელსაც თაროები დაეცა, ისევ აქ იწვა. გაუძრევლად
ერთ-ერთ მტრიან თაროს ძველი გადასაფარებელი ვიპოვე. საწყობის ბოლოს დავიმალე და დავიძინე. ძლიერმა დარტყმამ გამომაღვიძა. გამარჯობა პატარა, ოდიში რომ გაგაღვიძეთ, მაგრამ თვალთვალი ცუდი საქციელია. მიიღე. აი, კონც მოვიდა, მე კი უკვე მეკონა რომ მოგდი. მისი გაწავება უპრობლემოდ შემიძლია, შენ აღონდ მითხარი. ენა ჩაიგდე, აღარავის მოკლა საჭირო აღარაა, სამყოფი სიმარაგი გვაქვს. თავი მდგიოდა და სიცხლის გემოს გრძნობდი, ერთი თვალი თითქმის ვერაფერს ხედავდი, ალბათ გასიებული მაქვს. აბა ვინ ხარ, საიდან ასეთი ახალგაზრდა? გადაწყვიტე გვითვალთვალო, სად არიან შენი მშობლები შვილო? იცი რას უშვებით შენ აირებს? გაჩუმდი, იცის, შენი ჯეკი ხოი კედლის უკან და ყველაფერი დაინახე. დილით ადრე გამეღვიძა და შენ ნაკვალევს გადავაწყდი. აი, ასე გიპოვეთ. ნაკვალევი, რატომ არ ვიფიქრე ამაზე? ახლა კი ნამდვილად ცუდადაა ჩემი საქმე, ჩემი მორიგი შეცდომის გამო. შემდეგ ყურადღება უმცროს მივაქციე, ადგილიდან არიცროდა და ფეხსი ფხანდა. მიდი ახლა და ჩამოხსენი შენი უაზრო იდეის გამო დრო დავკარგეთ. მაგრამ ის ისევ ისე იჯდა საწოლთან და არ ექანებოდა. ეი, დაბრუნდი, მოდი აქ. კარგი, ჩემით ჩამოხსნე და შემდეგ მოგხედავ. მან თოკი გადაჭრა, რასაც ვეკიდე და სურკით დავეცი. სწრაფად წამოვდექი, რადგან იატაკი ძალიან ცივი იყო, მე კი მხოლოდ ერთი ზედა მეცვა. აქი ჯეკი, ახლა ჩემ ძმას გავესაუბრები და მერე მოგხედავ. როგორც ჩანს, ახალგაზრდას მოსიარულე მოგვინა და დაომალა უფროს. მეტი შანსი აღარ იქნებოდა, აქიდან უნდა გავქცეულიყავი. აბა, ადექი, ჰა? რა გჭირს? მათ ერთმანეთი დახოცეს, სასრაფოდ უნდა გავქცეულიყავი. ძალა აღარ, მაგრამ აქ დარჩენა არ შეიძლებოდა. შენი სამოსი და ჩანთავი პოვე, სულ ცარიელი იყო. მეტი აღარ დავაყოვნე და აქედან გასასვლელის ძებნა შეუდექი. ეს რაღაც მიწის ქვეშა შენობას გავდა, უფრო პარკინგს. ერთადერთი გასასვლელი კიბით იყო. როდესაც გარეთ გავედი, მივხვდი, რომ ქალაქი სულ სხვა რაიონში ვიყავი. ალბათ 7-10 კილომეტრით ვიყავი დაშორებული სახლიდან. ძინგრძელი და საშიში გზა მელოდა უკან. გარეთ არავინ იყო. ვცდილობდი ძალიან მთხელად ყოფილიყავი. ალბათ 30 წუთი ვიარე. შემდეგ თავბრუ დამეხვა და წავიქეცი. გონება დავკარგე. სითბოში გამომეხვიძა, რაღაც შენობაში ვიმყოფებოდი. ვერ ვიჯერებ, ნუ თუ ისევ დამიჭირეს. დაახლოებით 8 წლის გოგონა მიყურებდა. ჯერ კიდევ ვერ ხვდებოდი, სად ვიმყოფებოდი. დედა, დედა, ბიჭუნამ გაიღვიძა. ვინ ხართ? თქვენს კანიბალები ხართ, გამიშვით. მე კანიბალები? დედა, კანიბალები ვინები არიან?
ოთახში ქალბატონი შემოვიდა. ალბათ ის გოგონას დედა იყო. ნურაფრის გეშინია, ჩვენ კარგი ადამიანები ვართ. დედა, მან თქვა, რომ ჩვენ კანიბალები ვართ. ამ დროს ისევ ნაბიჯების ხმა გავიგონე. აბა, თავს როგორ გრძნობ? ალბათ გშია, ხო? კითხა მამაკაცმა. მე ანდრეი მქვია, ეს კი ჩემი მეუღლე და ქალიშვილია, მარია და ელზა. ნუ, აი როგორც ხედავ, აქ მხოლოდ სამნი ვართ და კანიბალებსაც არ გავართ. როგორც კი ცოტა გონს მოხვალ, მაგიდასთან დავსხდებით და ყველაფერს მოგვიყვები, კარგი? ისინი სამოთახიან ბინაში ცხოვრობდნენ. იმ დროისთვის ეს ძალიან დიდი ფუფუნება იყო. ისე მშიოდა, რომ ვერც კი მივხვდი ისე აღმოჩნდი მაგიდასთან. კარტოფილის და სხვა ბოსტნეულის გემრიელი სუნი ტრიალებდა ოთახში. ხორცი არ გვაქვს ბოდიში და არც ადამიანებს ვჭამთ. მათ მეგობრულად ჩაიცინეს, თავი უხერხულადაც კი ვიგრძენი. შეშას ვეძებდი, როდესაც დაგინახე, რომ თოვლში მარტო იძექი. თავიდან ვიფიქრე, რომ შენ ერთ-ერთი მათგანი ხარ, მაგრამ შენ სუნთქავდი. შეგამოწმე ნაკმენი ხომ არიყავი, რომ არ შეგეჭამე სანამ სახლში მომყავდი. მთელი ღამე და მთელი დღე გეძინა და ახლა საღამოს გაიღვიძე. რა შეგემთხვა, სულ დალურჯებული ხარ? კითხა ელზამ. მოუყევი ყველაფერი, რაც თავს გადამხდა. როგორ დავკარგე მშობლები, ჯერ მამა, შემდეგ დედა. როგორ დავრჩი სრულიად მარტო. როგორ ვებრძოდი შიმშილს და დავრბოთი უახლოეს მაღაზიებში. როგორ დაიწყო ჩემი შეცდომის გამო ჩემივე ბინა. როგორ გადავეყარე უცხო ადამიანებს, რომლებიც კანიბალები აღმოჩნდნენ. როგორ დამიჭირეს და როგორ შევწელი გაქცევა. ისტორია, როგორც კი დავასრულე, ქალბატონმა მათთან სამუდამოდ დარჩენა შემოთავაზა. შენ ჩვენი ოჯახის წევრი იქნები, ჩემთვის იგივე შვილი და ელზასთვის უფროსი ძამიკო. ამ დროს მამაკაცი ჩაერთო საუბარში. ნუ, ნებისმიერ შემთხვევაში შენი გადასაწყვეტია. გარეთ მარტო სიარული ძალიან საშიშია, ამიტომ თუ გადაწყვეტ, მე უკვე გადავწყვიტე, რომ მარტო ვიქნები. მივეჩვიე ესე ცხოვრებას. კითხე, თუ შემეცდო დარჩენილიყავი მათთან რამდენიმე დღე, სანამ ჭრილობებს მოვიშუშებდი და რა თქმა უნდა დამთანხმდნენ. მას შემდეგ, რაც ყველა მივირთვით, ელზამ გადაწყვიტა ბინა ეჩვენებინა ჩემთვის. ის საკმაოდ დიდი იყო, მაგრამ მხოლოდ ერთი ოთახი თბებოდა სამზარეულოსთან ერთად. ყველა დანარჩენი ოთახი კი ჩაკეტილი იყო. გოგონა საწოლზე ჩამოჭდა და მათი ოჯახის ფოტო ალბომი მაჩვენა. ეს ვინ არის? ეს მარკია. და სად არის, რა მოუვიდა? როდესაც ყველაფერი დაიწყო, მთელი ოჯახით სავაჭრო ცენტრში მივდიოდით. ერთ-ერთ მაღაზიაში მარკი ცოტათი ჩამოგრჩა და შემდეგ მისი ყვირილის ხმა გავიგონე. ამ დროს უბეცრად ოთახში ოჯახის უფროსი შემოვიდა და გვითხრა, რომ უკვე ძილის დროა და შუქი ჩაკვეკრო. ღამით კედლის უკან რაღაც ხმები მესმოდა. თითქოს ვიღაც დადიოდა სხვა ოთახში, მაგრამ ძალიან დაღლილი ვიყავი და ისევ დამეძინა. დილით როცა გავიხვიძე ოთახში, მხოლოდ ელზა დამხვდა. ის რაღაც კომიქსებს კითხულობდა. მომისმინე, ღამით რაღაც ხმაური გავიგონე კედლის უკან. ხომ არ იცი, რა შეიძლება ყოფილიყო? ვირთხები, ესენი ცალსახად ვირთხები იქნებოდნენ. ვირთხები როგორ იქნებოდნენ? იმ ოთახში ხომ ძალიან ცივა. დამიჯერე, ეს ვირთხები არიან. ვიცი, რასაც ვამბობ. კამათი აღარ გავაგრძელე. შეიძლება იქ პროდუქტი აქვს და მართლა დაწვრებიან ხოლმე მხნელები. დერეფანში გამოვედი.
ვისარგებლე იმით, რომ უფროსები არსად ჩანდნენ და დაკეტილი ოთახისკენ გავეშურე. ბევრჯერ ვცადე, მაგრამ კარი ვერ გავაღე. შემდეგ დავიხარე და ოთახში შევიხედე. პატარა ბიჭუნა დავინახე. ის სრულიად მარტო იჯდა და მუხლები ხელით ეჭირა. მათაც ყავთ ყვეები და თან ბავშვი. ამ დროს ტელეფონში ნაბიჯების ხმა გავიგონე. ყველაფერი გაიგე, ხომ გითხრეს არ მისულიყავი ამ კართან. რატომ ყავთ აქ დაკეტილი? ის ხომ გაიყინება თქვენ. ეს ჩემი ვაჟია, მარკი. ის უკვე დიდი ხანია, რაც ადამიანი აღარაა. ამ დროს მე ისევ შევიხედე ოთახში. ოთახიდან კი ბიჭუნა მიყურებდა. მკვდარი, მათი შვილი. მე არ შემიძლია მივცე უფლება ის წაიყვანონ. მათთან ვერ გაუშვებ. არ შემიძლია. ის ჩემი შვილია და სულ იქნება. დაახლოებით ერთი თვე გავიდა, რაც ქალაქში აღარ ცხოვრობ. გაზაფხულისთვის დღეში გადავწყვიტე გადასახლება. აქ გაცილებით ნაკლები მკვდარი დადის. შესაძლოა ოდეს მე ქალაქში ისევ დავბრუნდე, რადგან საჭმელი აქ არც ისე ბევრია. უკვე მივეჩვიე მარტო ყოფნას. ქალაქში კი მკვდრების გარდა არანაკლები ცოცხალი ადამიანია. ძალიან ცუდი ადამიანები. ის წვერებიანი ტიპი ხომ გახსოვთ? მითხრა, რომ თუ არ შემიძლია მივიღო მის გადაწყვეტილება, ჩემთვის უმჯობესი იქნებოდა, თუ მათ გავეცლებოდი. წასვლისას ცხელი ჩაით გამიმასპინძლნენ. ჩაი მიირთვათ და მერე სადაც გინდა იქ წადი. მე უკვე მყარად მქონდა გადაწყვეტილი აქედან წასვლა, მაგრამ ჩაიზე უარი ვერ ვთქვი. სამწუხაროდ. აჰ, სად ვარ? რატომ მდგივა მთელი სხეული? რატომ ძინავს? აა, ჩემი ხელი. რაღაც ჩამიყარა სასმელში და დამეძინა. შემდეგ კი მარცხენა მაჯა მომაჭრა. იუხდი, მან გადაწყვიტა ჩემით მის მკვდარი შვილი გამოკვებოს. ალბათ ის ახლადა ჩემ ხელს მიირთმევს. ამ დროს გავიგონე ვიღაცის ხმადაბალი საუბარი. ის მაინც ვერ გადარჩება. თუ ჩვენგან წავა, მაინც მოკვდება. რამდენი წლისაა? 13-ის? 14-ის? ჯობია დავიტოვოთ. მარკს მაინც გამოადგება. დღეში უფრო სიმშვიდეა. მკვდრები თითქმის არ ხვდებიან. ხალხიც არსად ჩანს. გაცილებით ნაკლები შანსია გადააწყდე ვინმე არანორმალურს. ვიცი, რომ აქ დიდი ხანი ვერ გავჩერდები. სროლა კარგად არ ვიცი. ტყვიებიც არ მაქვს ბევრი. ერთ კვირაში გზა უნდა გავაგრძელო. ჯერჯერობით არავინ მაწუხებს, მაგრამ ადრე თუ გვიან მომიწევს იქ დაბრუნება. ქალაქში გაცილებით მარტივია საკვების შოვნა. თქვენ რას იზამთ? თქვენ არაფერს დაგვიშავებს. შენ კი უნდა გაიქცე. ცოტა წამლები და ჩემი ჩანთა გამომიტანა. ჩემი ყველა ნივთი ადგილზე იყო. რამდენიმე წულში უკვე ქუჩაში გავრგოდი. დილის 6 საათი იქნებოდა. ხელი მაშინ ძალიან ტკიოდა. რომელიღაც ძველ სპორტდარბაზში შევედი და ხელი წამლებით დავიმუშავე. საბედნიეროდ ბინტიც თან მქონდა. ის გადამრჩენოდა, რომ იმედი მქონოდა, რომ ის გადარეული არაფერს დაუშავებდა ცოლშვილს ჩემი გაქცევის შემდეგ. ამ დროს რაღაც ხმაური გავიგონე. ვიღაცამ დაიკნაულა კართან. ის კატა იყო, მაგრამ არაჩვეული ბრევი კატა. ის მკვდარი იყო. ცალი თვალი არ ჰქონდა. აშკარად ეტყობოდა ბრძოლის კვალი. შემომხედა და ისევ დაიკნავლა. მაგრამ აქ კიდევ ვიღაც იყო. ჩუმი ნაბიჯების ხმა მომესმა.
და სასწრაფოდ ერთ-ერთ რკინის კარადაში დავიმალე. ეს მოსიარულე კატას მოყვებოდა, როგორც ჩანს საჭმლის გარეშე სულ გაგიჟდნენ და ერთმანეთს დაერივნენ. დაახლოებით მაგ პერიოდში გადავწყვიტე იქაურობას გავცლოდი. ვიცი, მალე დათმება და მკვლრები გაიღვიძებენ და იქ ისევ ჯოჯოხეთი დაიწყება. დარჩენილი დრო, ზამთრის ბოლო და გაზაფხულის დასაწყისი კინოთეატრთან ახლოს ცხოვრობდი. ახლა კი აქ ვარ, დაახლოებით ერთი თვე. მაგრამ რატომღაც მგონია, რომ მარტო დიდი ხანი არ ვიქნები.